რა არის ძალიანაც ნუ ინერვიულებთ ამ ბოდიში სხვა ერებზე და სხვა ქვეყნებზე ბატონო სოსო რა. ყველა ქვეყანა და ყველა ერს აქვს თავისი თვითგადარჩენის გარკვეული უნარი. შედალოცილო როცა ერთხელ დაგუპა მეორეჯერ ხო უნდა ახლა ჩვენ სააკაშვილმა რო დაგუპა ერთხელ ავდექით და გამოიცილეთ ეს სააკაშვილი ხო? ეხლა სომხებმა ერთ ბიჭო მეტი რა უნდა კაცმა დააკარგინა ყარაბაღი ჩახოცა იქ მთელი სომხები და მერე კიდე აირჩიეს პრეზიდენტად ეს კაცი ხო? ფაქტი არ არის ხო აირჩიეს არა ეს კაცია რა. სომხეთმა ეხლა რაც მოგივა დავითაო ყველა შენი თავითაო და რაც მოუვა სომხეთს ეს თავისთავად უნდა დააბრალოს. იგივე ეხლა უკრაინელებმა რო აირჩიეს ეს კოლოუნი რა რას ფიქრობდნენ მაინტერესებს ხო? მე რატო ვიტარდო ეხლა კიდე გული შეპკივა წუხვარ კი ბატონო მართლა დამყოფი ვარ კიევში დამყოფი ვარ სევასტოპოლში სიფეროპოლში და ვიცი რამხელა ბეღელი იყო რამხელა უზარმაზარი ქვეყანა იყო და ესე იგი რუსეთის მერე ყველაზე მდიდარი იყო უკრაინა ხო და დააღუპეს თავიათი თავი იმ დღეს მატო ეკო გამოვიდა ხო იცით ეს რუსეთის ხელისუფალი და რა უნდა თო გასვათვლითო ბატონო ძალიან შეღავათ პირობებშიო რუსული ბაზარიო მაგათვის ღია იყო ყველაფერში იყავითო და მიუხედავად ამისაო რომ ყირიმსო გულის სიღრმეშიო თვლიდით რომ ჩვენი ვიყო შეგუებული ვიყავითო ამ ყველაფერსო და არაფერს არ მithოვდითო ეს მithქვენ აი რამეში შეემდუ შეეტყუ იმასის ამ შეედავები ეხლა ბატონო არანაირი მოთხოვნა ტერიტორიული განსაკუთრებით რუსეთს არ ქონდა ერთს ითხოვდა ეხლა ე ყველა მე რო ჩავედი ბატონოსო აი გავგიჟდი კინაღამ რო ვიყავი უკრაინის რო იყო კონფერენციაზე ვიყავი ჩასული გარემოს დამცველების კონფერენცია იყო მაშინ როდესაც ჯერ კიდე უკრაინის იყო ეს ყირიმი და სევასტოპოლში რო ვიყავი. ესე იგი, აი იყიდებოდა იქ სუვენირები, იქ ძალიან ლამაზი ქალაქია სევასტოპოლი, ხარ დამყოფი? არა, სევასტოპოლში არა, ყირიმში რამოდენიმეჯერ. ხო, და ულამაზესი ქალაქია, ეს არის ფაქტო, დახურული ქალაქი იყო და ძალიან ძველი ქალაქია და ესე იგი გიჟდებოდი, უკრაინული დროშა და უკრაინული სიმბოლიკა ვერ ვნახე. და რო ვეკითხებოდი, აი რატო, ისეთი აი ზიზღით იყვნენ განწყობილი აი ამ უკრაინელების მიმართ. პრორუსულად იყო მაშინაც განწყობილი მთელი ეს ყირიმი, სევასტოპოლი განსაკუთრებით. ხო და არ ვიცი, მიუხედავად ამისა, რუსეთი არანაირ პრეტენზიას არ აცხადებდა, ხო? აი იქ იდგა კი მათი ფლოტი, ეს რუსეთის ფლოტი იდგა იმაში, სევასტოპოლში, მაგრამ ნუ არ აცხადებდა. შედალოცილო შენა როდესაც ასეთ სიტუაციაში ხარ, ვის უხირდები, ვის ებრძოლები? აგერ ხედავთ, რომ ნახევარი მსოფლიო ეომება რუსეთს და აგერ ხო ხედავთ რა სიტუაციაში არის დასავლეთი და ნატო. აქედან გამომდინარე, ჩვენ მოდი რა ჩვენ თავზე ვიდარდოთ რა. ეხლა მაგის გამო რომ ვიღა რა ვქნა, ჩემი შვილი ვამყოფო მშიერი იმის გამო რომ ეხლა იქ უკრაინის იდიოტმა ხელისუფლება არასწორი გადა, მე ჩემი შვილი ვამყოფო და სხვა დავაპრო, მაინტერესებს? მე ჩემსაც რო გამოვყვებავ, თუ დამრჩება, მე მივცემ სხვას. მე ხა მაინტერესებს თქვენ ოჯახებში, თქვენ შვილებს აშიმშილებ და სხვას მისცემთ? ეს არც ქრისტიანული, არც არანაირად არ იმაში. შეიძლება გაუყო შენი შვილის ლუკმა გაუყო სხვას, მაგრამ მე ავდგე და ჩემი შვილი მშიერი დავტოვო და მოვკლავ ჩემი შვილი და სხვას მივც, ეგ არც ქრისტიანობა და არც მორალია. მოვაკლო კი ბატონო და ამას ვაკეთებ კიდევაც. ჩვენ შვილებს ვაკლებ, ჩვენ დევნილებს ვაკლებ და მაინც შეგვაგინებენ, ეს მithქვენ რა. გაგიგიათ ხო, მეგობარი ქვეყანათ უწოდებთ უკრაინას და აქ აქციები რო იმართება, ესე იგი მოწოდებებს აკეთებენ ჩამოგდებაზე. ერთი უკრაინელი მანახეთ გამოსულიყო და მადლობა ეთქვა საქართველოსთვის. გინახეთ ეგეთი. არც